Ахали сейчас злоба картуали студенты обистуют сходить с умагле сасаугле, чтобы ганглебис дистанцию урод михеба сакартуал сумхлидан агиаре булик. Неба инициатива у кое канон проекта дикция ганхило бишемат гомидан дайц. Неба чуле бис михедует целка ули сасаул дистанцию урод программе би картуал университет обши даса шабик. Неба адголо привту утсходить с университет обши онлайн программе бис кавли сейчас злоба бис данер коста амгзит михебули умагле си ганглебис бис агиаре бас сперос эксперта би даде би тадапа себен. Митуметес ковид пандемис камут стегле бис картуали синебит. Канус мигрирует сачироба, дадга имитом ром, канунит у нас да регулирует сахнушу сагит, хида, шунлебеб сачиробс. Саканун деблот шунлебеб зеромазит ганетлебис адам этнеребис министрис муатгли саубробс умаглеси ганетлебис реформа сукавширтеба. Конкрет улад электронул да дистанциур саулебазе саубари. Саулебис эс методи ганса кутребит актуалури пандемиис периодидан моколебули гахта. Рогурчан са министрома чатваларом саканун деблот донезет гарко ули сиахлебис шемутана сачиро. Эс гулисмобс ром университетебс магалитад миецемат сашуалеба. Программебис нацили срула да нацилобрив онлайн режимши дистанциура цармартос. Холо исту ромели программебис эсеги профессиебис шестау лайкнеба а методи შესაძლებელი წინასწარ იქნება განსაზღვრული უნივერსიტეტების მიაცემათ შესაძლებლობა თავიანთი პროგრამების მთელი რიგი კომპონენტები განახორციელონ დისტანციურად სწავლება რაც გულისხმობს იმას რომ რაღაც მინისტრის ბზანებით დარეგულირდება თეორიული კურსის რა ნაწილი შეიძლება განახორციელდეს დისტანციურად დისტანციურად შესაძლებელი იქნება სრულად პროგრამის განახორციელება იმ შემთხვევაში თუ პროგრამას არ გააჩნია ლაბორატორიული პრაქტიკული მხარდაჭერა Амаве инициативи საქართველოს განათლების სისტემაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება შემოვა. Ამ დრომდე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო საქართველოს ტერიტორიიდან უცხოეთის უნივერსიტეტში ბაკალავრიატსა და მაგისტრატურაში დისტანციური ფორმით მიღებული უმაღლესი განათლების დამადასტურებელ დიპლომს არ აღიარებს. Თუნდაც ეს დიპლომი მსოფლიოს რომელიმე საუკეთესო უნივერსიტეტში ჰქონდეთ აღებული. მარტივად რომ ვთქვათ, უშუალოდ ადგილზე დასწრების გარეშე მიღებული განათლება სამინისტროსთვის მიუღებელი იყო. Სწორედ ეს შეიცვლება. Საქართველოს ტერიტორიიდან უცხოეთში დისტანციური ფორმით მიღებული უმაღლეს განათლებას საქართველოს სახელმწიფოც აღიარებს. Თუმცა პირველ ეტაპზე მხოლოდ დასავლურ უნივერსიტეტებში მიღებული განათლების აღიარება დაიშვება. Ამ ეტაპზე გამოიკვეთა ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის და დიდი ბრიტანეთის უნივერსიტეტები, რომელთა პროგრამები აკრედიტებული არიან სამშობლოს უფლებამოსილი ორგანოების მიერ. Უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატანი ეს ცვლილებები უკვე ინიცირებულია საქართველოს პარლამენტში. Ახლა ჯერი დეპუტატებზეა, თუმცა რაც უკვე ჩანს არის ის, რომ სახელისუფლებო და ოპოზიციონერ დეპუტატებს შორის არის განწყობა, რომ მსგავსი ცვლილებები აუცილებელია. Абсолютно сори, кано проектия, им как бы тро, танам дро, сам кароши, что то хорошо, если это стандарт или канат леба, когда лекции или савал дебуду сервер дараса, убралот абсурд их деба, да мы говорим, у нас тут сказка гебия, куне бревиаро, титон онлайн университет общий, титас, але общий, арсеус харис, хемис, шорис, ганс, хоба, программа михо, там есть рацу просто страпат, шедзлебен, вот картуэлеби, ам канат леба, садгилзе, формализебас, митукетес. Пандемис, периодчи, ევრმა საგანმანათლებლო დაწესებულებამ რეჟიმი სასწავლო პროცესი გადაიტანა ონლაინ, ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია გარკვეული მოქნილობა, თუმცა დეტალები უნდა შევისწავლოთ მანამ სანამ ჩვენ გვექნება კონკრეტული პოზიცია. საგანმანათლებლო პროგრამა, რომელზეც პირი ისწავლის საქართველოდან დისტანციურად, ეს უნდა იყოს აღიარებული ენქას მიერ, რომელიც არის ევროპული საგანმანათლებლო ცენტრი. ასევე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ისიც არის, რომ ეს ყველა პროგრამას არ შეეხება. Შეეხება მხოლოდ იმ პროგრამებს, რომლებიც არ გულისხმობს კლინიკურ ან ლაბორატორიულ სწავლებას. Ამავე კანონ პროექტში კიდევ ერთი სიახლე იქნება. გაჩნდება ტერმინი ონლაინ უნივერსიტეტი. მსგავსი ფორმის უმაღლესი განათლების დაწესებულებები სხვადასხვა ქვეყნებში უკვე არსებობს. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ეს სრულიად ახალი მოვლენა იქნება და ჯერჯერობით კანონ პროექტის ავტორები მისი შინაარსის კონკრეტიკისაგან თავს იკავებენ და ამბობენ, რომ ეს მხოლოდ იდეაა, რომლის საჭიროებაც ქვეყანას უახლოეს მომავალში აუცილებლად დაუდგება და საჭიროა, რომ ამაზე მსჯელობა უკვე დაიწყოს. რაც შეეხება ზოგადად უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს, განხილვების შემდეგ, სავარაუდოდ, საშემოდგომო სესიაზე გაიტანენ დასამტკიცებლად.